pistas. Bicho. Altas pistas. Gente. Às vezes. É mesmo. Gogonas მოუნდა ყოველდღე ცხენი, ერთი არაბული, რადგან აღსოდა, რომ არაბული ცხენის გულის ფეთქოზე საოცარი არა არის რა. Takže svoji první práci napsala v 18 letech a spolupracovala se svým dobrým kamarádem, který psal básně. Ona tuto básně doprovázala svými příběhy. Poté napsala dvě novely. Dnes je jedna z nich překládána největším nakladatelstvím v Německu a právě teď se na ní pracuje, takže bude k dostání v němčině. Dále v touto dobu spolupracuje na mnohých scénářích pro televizi a její první scénář je zrovna v televizní postprodukci a film vyjde koncem roku. Nestan má 3 děti, 18 chlapce a 5 dvojčata. Své děti velice miluje a je velmi vděčná svému manželovi, s kterým má velmi dobré vztahy, že se teď o děti stará, zatímco cestuje a předvádí svou knihu. V pondělí také uvádí televizní seriál, kde se baví o různých přeložených titulech a také nových knihách v Gruzii. Jako zajímavý fakt bych ráda uvedla, že přečte více než 10 knih měsíčně. Nestan měla výborné dětství, kdy jí rodiče dovolili nosit, poslouchat, číst, co chtěla, což bylo v té době velice neobvyklé. Já bych ráda uvedla Nestan. First of all, thank you very much for coming here. Děkuji vám velmi moc, že jste přišli. Maybe I need to make some point about what I'm going to read now. This is a play. Možná by se měla teď říct, co budu číst. Je to tedy divadelní hra. After the war in 2008, war between Russia and Georgia, me together with my colleagues were asked to write small plays. Po válce v roce 2008 mezi Gruzií a Ruskem, já a mý kolegové jsme byli požádáni, abychom napsali každý jednu malou krátkou divadelní hru ohledně tohoto tématu. This was a project by Margenishvili Theatre. Tohle byl projekt z Margenishvili divadla a hlavním cílem bylo was that this 10 small plays where there was non-stop reading of this place. Že těchhle 10 her se hrálo a četlo pořád dokola bez přestávky. Actually, it was like a performance and manifest by authors. Byla to jako manifestace autorů. And let's start. Tak, začneme.
მოსწავლემ, ფრანგული მასწავლებელი იაკ, თინეიჯერი მოსწავლე. მასწავლებელი სასიამოვნო გარეგნობის საშუალო ასაკის ხალბატონ. გაგრძელებს ის იაკის სიმპათიური ახალგაზრდა ასაკისთვის, ოდნავ დიდი შეხედულების საუბრებს მანერულად, ჭკვიანი გამომეტყველებით. საცხოვრებელი სახლის პატარა კაბინეტი, კედლებზე ნახატები დეკორატიული ბოჭები კიდია, თავზე წიგნები აწყვია. კაბინეტი წარმოჩენს სამზარეულო ოთახი კარზე ზარი ისმის. სამზარეულოდან გამოდის საუბრის მასწავლებელი და აღებს კარს. Bonsoir. Როგორ წამდებით? ირები ყოველების თაიბოს უცხოს მასწავლებელს. ისევ ყავილები, როგორ מחარებ და მაინდა პირამიდა. ორივე კაბინეტში შემოდის. ირაკლი მხარზე გადაკიდებულ ჩანთას იხსნის და სკამზე ჯდება. საუბარი მთელი დღე 500-ზე ვარ ტელევიზორს უყურებ დიდიდან. მასწავლებელი თავიდან ვაზას იღებს, სამზარეულოდან გამჭვირვალე წყლით სავსე დოკი შემოაქვს, წყალს ვაშასში ასხავს და შიგნით აიგოსდებს. ირაკლი მადამ მანკარკ არასოდეს იტყვია, მე საერთოდ არ მოყურებ ამ მეფარს. და რა არის იცით, ტელევიზორს ვერ უყურებ, იმიტომ რომ იმ წამს ვეწყება თარგმანი. იმ წამსვე ფრანგულ სინგრონს ვიწყებ. ირაკლი, როგორ ხარ? რა არის ახალი? მე კარგად, мама იყო ცუდად, გული ხო მაწუხებს. უი რა ცუდი არა, უშავს ირაკლი, ყველაფერი კარგად იქნება. გული ვის არაწუხებს. გამახსენე დავალება. ირაკლი, წასაკითხი მქონდა ეს მოთხრობა, წერილს უდიდებს და უწვდის, მოსასმენი ეს სიმღერა, დისკს უწვდის, სამიჯი შოები თავისთავად და სამი სიტყვანი ესე დასაწერ. მოგეწონა? მოთხრობა და სიმღერა მომეწონა. სამიჯი შო და ესე თქვენ უნდა მოგეწონათ. ერთი ამაცა ჩიხოს მასწავლებელს. საუბარი რასაცაცულო ბიჭია. და სამარტი შოვის როლს იღებს და კითხულობს. ირაკლი შეიძლება მოთხრობა შეაფასო, რატომ მოგეწონა? ირაკლი ეს არის სასოწარკვეთილი ადამიანების ყოფა, სადაც სამყაროს დასასრულის და აპოკალიპტიკის განცდა ჩარბობს. კი, მაგრამ აბა მომეწონაო? ირაკლი, მე მოთხრობა მომეწონა, მაგრამ და არა პერსონაჟები და მათი მოწოდებები. საუბარი რატომ ირაკლი? შენ ფიქრობ სამშობლოს სიყვარული სასოწარკვეთაა, თუ მოდური აღარ არის? მაგრამ მე ასე არ ვიფიქროს, მე უბრალოდ არ ვიზიარებ თავარი გმირის შეხედულებებს. მე არასოდეს დავწერებ საყვარელ ადამიანს არაბის გულისთვის და არაბის გულისთვის. მაგრამ ამ შემთხვევაში ხომ ღირდა რა ღირდა მაგრამ ხალათი. იქნება ეს ხალათი არის, იქნება უბრალოდ სული დასასრულია. არ შედგა სიყვარული ეს ამბავი. მაგრამ თქვენ ალბათ თავარი გმირის წარმომავლობა ელეგანტურობა და საუბრის მანერა ისე ხედავთ, რომ სამხრეთ ყველაფერში გაამართლოთ. ირაკლი ცხოვრება სხვა რეალობას ითხოვს. დროთა განმავლობაში წარმომავლობას ბევრს განაპირობებს ხომ ელეგანტურობაში შინაგან კულტურაზე მეტყოლებს. ჩემი თაობა ყოველ შემთხვევაში ამ დეტალების წყალობით იქცა თაობა და შენ ამას ერთ დღეს აუცილებლად მიხვდები. ირაკლი შესაძლოა და მაგრამ მე ჯერ ხომ საკმაოდ ახალგაზრდა ვარ. მაგრამ ეს არ გარიგებს პასუხისმგებლობას. ვის წინაშე მაგა საკუთარი თავის ირაკლი ამბობს სხვა დანარჩენი ეგოიზმია. ჩვენი ახალგაზრდობა სილამის და ურთიერთობის მიუხედავად ამ პასუხისმგებლობას მაინც გრძნობდა. ირაკლი, როდის მაგას? სამ ყოველთვის. რატომ გაგრასდით? თქვენ მკითხეთ მეთქობა თუ მოგეწონა, მე გითხარით თუ მომეწონა, რომ თავი გმირია, როგორ გითხრა, სხვა თამაში თამაშობს. როგორც ერთი მწერალი იტყოდა და სხვა ჯინსები აცვია. მას სიყვარული არ შეუძლია და სხვა რაღაცებით ემართლებს თავს და თან მიანიჭება ტრანსპარანტების მაგამ. სამ როდის ახლოს ტრანსპარანტები. დღეს მაინც კონი სახლის ადგილოსს კარზე მადა. კარგი. მასწავლებელი ხრებში გასწორდა და სახაზე იყო ყოფილიყო თვითონ ირაკლის უკონფერენსები ერთგვარი სიამოვნებაც განცხადა. წაიკითხა შენი სამასიტყვიანი თემა, როგორც შემაძახილესე. როგორ დაასათაურე? მარტივად მადა. ჩემი საყვარელი მუსიკოსი. მას არ ჯერ პოლიტიზირებული როკას ყვავების დონესა და სტინგის მოწვევის ავანგარდული მუსიკის ალქიმიკოსი სულ უფრო კონცეპტუალური და პოლიტიკურ ალბომებს ქმნის. დღეისთვის თანამედროვე მუსიკაში ის უნიკალური შემოქმედია. მოუსვენარი ნოვატორი, პროფესიონალი პიანისტი და სუპერვარსკვლავი. 4 წლის ასაკში მან პიანინოზე და ვიოლინოზე დაკვრა დაიწყო. 7 წლის ასაკში სკოლის გუნდში ფეროდა. BBC-ის ხმის ტექნიკოსის შვილმა მალე საკუთარი სახლი საყოფაცხოვრებო ნივთები მუსიკალური ინსტრუმენტებად აქცია. საეცხენო ქანის, ტოსტერის და ქვის ჩაფის ხმები მან მუსიკისთვის გამოიყენა. მთელი ამოდების მანძილზე საუბრობს ნეტრალ დახტოვრების შესწავლის. ულოდნო დისკის მოგონების ზარა. ირაკლი კითხავს წყვეტს და ჯიბიდან მოგონებს ტელეფონს იღებს. დედა გაკვეთილზე ვარ ხომ იცი? რა საქმე გაქვს? კაი ხო? თქვენ გთხოვთ ტელეფონს უწვის სამას. სამი და არა დიახ, არა უშავს. რას ამბობთ? დანამდვილებით იცით? მასწავლებელი თვითონ უსწრებს პატარა
ანუ უკვე ამაზეა საუბარი. სად მოისმინეთ? თავის თავი ცხადია, რომ საშიშია. Რა თქმა უნდა, სტილიდან ცუდი შეგრძნება დამყობა. კიდევ ერთ დღეს ირაკლის დავორება და იქნებ გაკვეთილი გადავდოთ თქო, მაგრამ არა ხმა ჯერ არ გაგვიგია. ირაკლი, არა. დედამიწა გაგვიჩვენებს. მინდა ადებთ სამშვიდით. არა, შენს ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება და გამდო და მამა მას ორი ფეხსადგება. იცერები დედა მითხრა, ირაკლი მამა მოკდა, ირაკლი ფეხსადგება. არა, თავს ნერვულად გააქნევს. არა, ირაკლი დაწყარდი. რა გითხრათ? სამი მოკლედ, შენ დღეს აქ უნდა დარჩე ირაკლი. პირდაპირ გარემასწავლებელი და მოსწავლე ერთმანეთს თვალებში ჩასჩერებიან პირველი მოქმედების დასასრულს. მეორე მოქმედება. მასწავლებლის საძინებელში მკრთალი შეკიბში თავს ოთახში დგას ერთკაციანი მოგინი ტახტი და ტანსაცმლის კარა და დასადგამის სარკის კიდეზე მცირე კიდია. ცირ სხვადასხვა ზომის ზარდახშებია მოწყობილი. სიჩუმე, სიჩუმე ზარღოს გარემა შემოსული ვერტ ფრენის ხმალობის ეცავს მასწავლებელი ტახტზე მოსწავლე. ირაკლი ვერ ვიძინებ. სამე დაითვალე ირაკლი პაუზის შემდეგ. ბარიში გამყოფი ხარ თმა და კი, ირაკლი მე არა, მაგრამ კარგი ლექსი ვიცი, აბა. პარიზის არქი ფროის საღამო შუბის ნისლით ნაგები სწორი ტრავმის გიჟურს ინტერეს კერძე იწერები ან დაგები გიო აბრონელი არა აუზის შემდეგ კარგი თარგმანია მადამ რა არის თავური თარგმანის დროს ძალიან თარგმანი არ უნდა იყოს მოანგარო და არა ბოხმიანი ირაკლი ხო ვიც ასე მგონია და მადამ თქვენი თავობის ასე ვთქვათ ბიოგრაფია სამი მუშკეტერიდან იწყება შეიძლება ითქვას დაიძინე ირაკლი დაიძინე კი, მაგრამ არ მეძინება და როგორ დავიძინე და დაიძინე, ნუ გო. რამე კარგზე იფიქრე. ანუ თქვენზე მადამ ირაკლი კაცრად. კიდე გაგაცნობთ. სოფელში რომ ვიყავი, მეგობრის ბაბო მიცით რა გასწავლა. თუ მინდა შეიძლება ხალი ხალწულია თუ არა, აი ღი აბრაკის თესლი, რა სოფელში მგონი. კარგად დაანაყე და წყალში გაზავებული დაალევინა. თუ მაშინ მომსა, ახმარია. თუ ნახევარი საათი შემდეგ ხალწულიაო. ცინის. ასე თქვა ზუსტად ასე ახმარიო. ირაკლი სულელებით იცინის. ძალიან კაცრად. ხო მართლა რომ ზედმეტი მოგდის. ირაკლი არა. ეს ისე რომ გავამხიარულოთ. ტახტიდან დგება. მაშინ ჩავთავ იმ სიმღერას, ვისი ტექსტის დამაზებირებინოთ მადამ ირაკლი დგება და რთავს სიმღერას. ირაკლი არ ვიცეკოთ. ირაკლი სულა თუ მიიქცევი, ჩემი ხელი წმიგება სახლში. ვერ მიმოვდოთ მადამ. მე ვეცხრი მიკაცრობით. აქედან უბრალოდ გავთქვი კარგიცი. თქვენი დებილი გონება არ არის. არ ხედავთ იმპოტენტ გონებს არ ვიცი რომ ეხმაალაც არ ვიქნები და ზეგასაც საერთოდ შესაძლოა ერთად მოვხვდეთ ამ პატარა სახლში. გონით აპოინტმენტი მეხარისება, თქვენ დიდი ჩემი გითხართ. ვიჭრება და ნერვულად აღნევს ხელებს. გარასალმე თქვენ გულს ვერ ამოჭებავთ. თქვენ გიჟდებით სასწავლებელ დასავლეთში წასულ ბურშულებზე. მე არა. ყოველ გაკვეთილზე იმას მიყვებით, ტიპით გარდაცვლილი 20 წლის მომხრებელი ფრანგი წერილის რაიმონ რადიკის დაგრძანოს ხარჯები. კოკო შანელმა გაიყო. არა ამერ ერთიც ხტარია და მეორეც. ბედნიერების გარანტიას ვერაფერი ვერ იცვლება. და ამან გამოუშვა ხახა თქვენ ნაირებს. თქვენ ახლა გეტილებათ იმაზე, რაც გარეთხდება. მე არა, მადამ, ვიცით რატომ. იმიტომ რომ ეს თქვენ ხართ გამოდიოდით ბედნიერების გარანტიის მომენტში. და შესაბამისად ბევრი გიყვეთ დასაკარგი. მე არა, მე ახლა უნდა დაიწყო ყველაფერი. მარტო. თითქოს როლში შევეს. თქვენ გადავწყვიტე. პირველი სარაგული ვიქნა. სამი გამოდიოდით ინების წინააღმდეგ. შეიძლება საკუპის გარეშე, მაგრამ მხოლოდ უსაფრთხო ადგილას დავყვი ქვეს. ხო, თქვენგან განსხვავებით. პაუზის შემდეგ დამშვიდებული ირაკლი სიმონდური თამბობს. არ შეიძლება დრომამ შეცვალოს, არ დავანგრიოთ და არ მიყვირო, არ შეცვალო ცხოვრება. არ შეიძლება თავის ძროხ დაემხოს. ირაკლი ნელა დამრცხებული ლოგიში გრუნდება. სიჩუმე 1, 2, 5. ირაკლი. მადამ, შეთე.
Husband is a DJ. My mush is a DJ. I have three kids. Absolutely. So imagine what is going on in our house. There are all the time music. For me, well, I was about 5 or 6 years old. I went to my piano. I was singing also. Well, this world is very native for me. Music, actually. And no, it's Georgian music also. It's mám ráda tak jako gruzínskou hudbu, tak i ostatní druhy hudby z různých částí světa. My favorite musicians would be Matthew Herbert. About him, there's talking about in this play. O něm se taky mluví v té části divadelní hře. Sakamoto, David Bowie. David Bowie. A tak dále. Nějaké další dotazy? Ne, kdy vlastně dorazil taková západní hudba, rock and roll, blues, a tyhle styly jako do Gruzie. Ještě jednou z vás? Kdy dorazili tyhle ty hudební styly do Gruzie, rock and roll a další. Georgia. Actually, for these days, techno music is very popular. There are very interesting musicians really in Georgia. Person for Georgia's, for sure. Známý člověk Gruzí. We know about, and it's famous. Well, it's known in Georgia. Úplně nevím odpovědět, jaký na něho mají názor lidé v Gruzii. Actually, they like them. Myslím, že ho mají rádi. Yes.
terrible. The days I was coming here, 2 days before or 3 days before, it was. I think that you know we were going to call a world if it's made by gas, or they are all the time coming closer and closer. And this. Můžeme mluvit o válce, kde se používají zbraně, ale i tak máme pocit, že se pořád přibližují k nám, Rusové. And I think that we're in war with Russia every day. A myslím si, že jsme s Ruskem ve válce každý den. And I don't remember how many petitions during this year or last year we were writing about. Už si ani nepamatuju, kolik peticí tento rok a minulý rok jsme podepsali. It's different kind of petitions. For example, last was we were asking Airbnb not to write Abkhazia like part of Russia, for example. Tak, jsou to různé petice, opravdu různé. Jedna z nich byla třeba, když jsme prosili internetový portál Airbnb, aby Gruzie neuváděla jako součást Ruska. That's why, and what was the question about Armenia? I couldn't get it. There's a difference between the post-Soviet countries and the relations, the Georgian relations and Armenians are different. Also, the understanding of the threat of Russia is different. So, how what relations do you have, for instance, with Armenia, which is also a Christian country, and some similarities, but. It depends on, you know, from the very childhood, it's for us, Armenia and Azerbaijan, it's like part of our life, because, you know, the houses, Georgian houses, typical houses that is called some Italian gardens, you know, it was just very multicultural, and all of these Armenians and some other people were lived together, so we have all the time some good relationship. But what is about Russia is that I think that Georgia has mostly. Jak je máte vztahy s Arménií, se ptala paní, velmi dobré. Some strong position against it. Armenians must decide what they want. Takže naše vztahy s Arménií a s Azerbajdžánem jsou velice dobré, ale my nemůžeme jim říkat, co si mají myslet o našem vztahu s Rusku. Oni si musí udělat vlastní názor na tuto situaci. So, the time I'll show my bag. Unfortunately, there's this thing, like a master thing. Tak tohle je něco, co prostě musíte mít. I got it before I came here, and it was a very useful thing for me, because I'm traveling four countries, and it's for me like... Protože cestuju přes pět zemí, a to pro mě jako... Manifest, maybe. Si unfortunately, there is need of it. Bohužel je to třeba.
článku jste uváděla, že jste televizní scenáristka, ale jestli děláte jenom filmy nebo například i seriály, a popřípadě, jestli bychom mohli být konkrétní, protože si neuvědomuji, že by zaznělo nějaké jméno. Takže jako toho filmu, jestli jste nám ho mohla sdělit, že bychom se třeba v budoucí letech, jak vyjde, tak podívali. TV experience. It's already 7 years. I work for a daily talk show as a producer. And on Mondays we have a TV show together with my two colleagues, two writers. We recommended books for mornings. These are kind of translations and Georgian new books, for example. Takže cizí knihy přeložené a knihy gruzijské. The last one I recommended people and it was very successful and it became a bestseller. Actually, it was Bohun Rabba. I'm proud of it. It's my favorite. Poslední, co jsem doporučila velice populární s našimi posluchači, byl Bohumil Hrabal. And what about the screenplays? Just a few days ago, Georgian, very famous Georgian movie director, Dito Tsintsadze, finished. Velmi známý gruzijský režisér, Dito Tsintsadze. Actually, he works in Germany, he lives there. And finished, it was my screenplay. And another one is going to, just today they will decide because it's a competition in National Film Center competition. And za hlavní se rozhodne v mezinárodním kole, jestli teda můj další scénář bude taky natočen. Tak ten jeden film se mi 43. But I suppose my director, movie director changed this age and actually the title also changed. As he found younger actress and našel mladší herečku, takže změnil název. Maybe it will be 37 or something like that. Možná si to we had a great, very, very terrible fight between each other. Měli jsme mezi sebou takový trochu spor, ale to spíš se nám dovolí. Co brání tím kavkazským národům, aby se jednotně stavěli proti velkoruskému šovinismu? So now you decide. It's impossible to fight with guns, but we try to have this fight with some different. Aby všichni se ozbrojili, stříleli, a nebo aby všichni bojovali jiným způsobem. Spoke about your childhood, and she liked to have a
I think that it was a very important part of my timeline. And everything I found useful to use in stories, why not? Because I think that as for everyone, there are a lot of images, people, persons, situations that they were impressive and important for us. And all the time you try to make some, to take something from here and something from another, another person. Part of it. So, yes, actually, it's just a full with my adventures. Ano, takže moje knize plné mých dobrodružství. But the most popular famous and interesting for me, for example, like for a young generation, it's the Royal Court Theatre. And they're young and very interesting actors and directors also, and they're just like playing, and you know, it reminds me tam mladí a velice zajímaví herci a režiséři, kteří zkouší a tvoří. And it reminds me somehow Fassbinder's Empty Theatre, because they're doing whatever they want and are doing very interesting experiments, and that's very interesting, and it's velice experimentují, dělají si, co chcou. Je to takové velice otevřené. Partly it's written by Georgian writers, this place, and maybe they will play also Frank and Julie also. So it's an extent very interesting. Jsou ty hry psány i hry spisovateli, ale hrají se mezinárodní hry také. You never know what will happen there. Nikdy nevíte, co se v divadle může stát. But in traditional part of theatre, there are also Shakespeare, actually. Yes, and Georgian plays also. A klasické gruzínské hry. Actually, it's English. Russian is not. And Ruština to není. There are German schools also, French schools, but the second language is francouzské školy, English. Druhý jazyk je angličtina. Thank you, really. Come here. Very interesting space for me. all of our teenage years were underground, so it's even my second book presentation was in the place,
looks like very much. It was a club. There's a fly, what the name of it. And besides, it's techno music. I was presenting my new book. So it's interesting for me to be here with you. And once again, thank you so much. Thank you.